იქნებ შენ მითხრა, უფალო, თუ ვინ მოგვიკლა, ილია, რომელიც რომ დღეს ქართველერს როგორც მზე ისე გვჭირია, თორემ ერთს კვლავ შეგვეყარა, მოულოდნელი ჭირია, თუმცა ჩვენ, ჩემო უფალო, შენ ხელკურთხევაც გვჭირია. თუ შენ არ შეგიძლია ერთს რომ შეგვინდო ცოდვები, და ვინც ჩვენ გული მოგვიკლა, იმ ბრბოს შეჰყარო ბოდვები. აბა მე ამ ხალხს რა ვკითხო, ან როგორ ვკითხო მითხარი, როცა ამ ხალხსაც ჩემს მსგავსად სული აქვთ განაფიცხარი, რადგან ჩვენ არც სულში ჩაფურთხება გვაკლია და არც ღირსების შელახვა და მათ შორის არც მუქარა და არც ხელკეტით გალახვა, არა და იქ დღემდე გულში კოცნიან მზეს მთვარესაც და ზღვასაო, აქ კი ჯერ კიდე ქართველებს კვლავ ცოცხლად ხვდიან ტყავსაო. თუმცა მე ამ ლექსს, უფალო, დღესვე ჩაუშვებ ხახაში და როცა სულს მიუტევებ თან ჩავიყოლებ საფლავში, აბა აქ ვის დაუტოვო ეს ჩემი ურცხვი ლექსიო, ეს ხომ არც პორნო არ არის და არც ქოცების სექსიო. ნეტავ, რად გინდათ ქართველნო, ეს ჩემი ურცხვი ლექსიო, ეს ხომ არც ხაში არ არის და არც ნაცქოც და სექსიო.